მოხვდა და ისე დატოვა მოდი საკიბათო მომენტი დარტყმა დარტყმა არის 1-0 1-0 თავით დაარტყა ბურთი და კარში მიდიოდა ეს ბურთი რეხვიაშვილმა და ბოლო მომენტში თუ არ ვწდები სწორედ ირაკლის იხალულიძემ შეძლო და ბურთ შეუცვალა რა მიმართულება შეაგდო კარში 1-0 ეს მოხვდა ხოთ ეს ეპიზოდი კუთხური მოაწოდა დიასამიძემ აი ნახოთ დიასამიძის ჩამოწოდებული შეცდა ამ ეპიზოდში მე კარეთ კარგად თამაშობდა ხლა რეხვიაშვილი შემდეგ კარებიდან გამოიტანა ფაქტიურ არამაშება ისევ ბახია ჩამოაწოდა ბურთი საჯარიმოში დერებჩიშკი დარტყმა 1-1 წყინვალე გოლი გაიტანა ახლა დერებჩინსკიმ. მე მოგახსენებდით რომ თავი ძალიან კარგად თამაშობს დერებჩინსკი თუ წინა ეპიზოდება. დაასტრო ყობახიძეს და დერებჩინსკი ჩიტეიშვილი აღარველაძე გავაშელიშვილი. მამია გავაშელიშვილი რომელიც დიდი ხნის შეშენების დარტყმა არის. მამია გავაშელიშვილი რომელიც დიდი ხნის შესვენების შემდეგ გამოვიდა მეთქი მოედანზე ამას მოგახსენებდით პირველივე შეხება მისი ბურთთან დასრულდა იმით რომ მეკარისაგან მარჯვენა დაბალ კუთხეში აუღებელი დაარტყა 2-1 მამია გავაშელიშვილი აბრუნებაც ესეთი უნდა ძალიან კარგი დარტყმა და მეკარე უძლური იყო სეფიაშვილი რომელმაც რამდენჯერმე გადაარჩინა თავისი გუნდი ამ მომენტისათვის ამ დარტყმა